მოგესალმებით, თქვენ უყურებთ თავისუფალ ტრიბუნას მეორე არხის პირდაპირ ეთერში. ჩვენი დღევანდელი გადაცემა ეთმობა გაერთიანებულ დემოკრატიულ მოძრაობას და ჩვენი სტუმრები არიან გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობის მთავარი საბჭოს წევრები გიაკო ბახიძე და ბესო დანელია. მოგესალმებით, გმადლობთ ჩვენთან სტუდიაში მობრძანებისთვის. ბატონ გია, გადაცემას დავიწყებთ იმ თემით, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური იყო გასულ კვირას და ახლაც. ფარული მოსმენები პარლამენტმა დაძლია პრეზიდენტის ვეტო და შინაგან საქმეთა სამინისტროს დარჩა გასაღები. თქვენ როგორ აფასებთ ამ ფაქტს და ზოგადად იმ მდგომარეობას, რომელიც ამ კანონთან დაკავშირებით შეექმნა ქვეყანაში? Ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოგესალმებით თქვენ ჩვენს ტელემაყურებელს. Ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო დაძაბული კვირის მერე გვიწევს შეხვედრა. Ძალიან ბევრი გვაქვს სალაპარაკო და წინასწარმი და გითხრათ, რომ შეიძლება ვერ შევეტიოთ იმ დროში, საკმაოდ ვრცელ დროში, რომელიც ჩვენ გვაქვს დღეს გამოყოფილი ამ ანალიზისთვის. Რა თქმა უნდა, დავიწყოთ. Თუმცა ძალიან ძლიერია შერჩევა, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის ხელშეკრულება, რომელიც რუსეთსა და აფხაზეთს შორის გაფორმდა და ჩვენ ამაზეც გვექნება საშუალება. Მაგრამ დავიწყოთ დავითანხმებით თქვენ არჩევანს, იმიტომ რომ შიდა პროცესები არის ყველაფერში მნიშვნელოვანი და განსაზღვრული, თუნდაც იგივე აფხაზეთთან ურთიერთობის თვალსაზრისით შიდა პროცესებს გაცილებით დიდი როლი და მნიშვნელობა ენიჭება, მე ვიტყოდი. Da, ბევრი რამ გვაჩვენა. Მრავალმხრივი ანალიზი უნდა გაკეთდეს. Მე პირდაპირ თქვენის ნებართვით მხოლოდ იმაზე არ ვილაპარაკებ, რომ რომელი ჯობდა რა ვარიანტი უნდა შემოეთავაზებინა ხელისუფლებას, რა უნდა ექნა ოპოზიციას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Არამედ რა გამოვლინე, რა დაგვანახა და საით რა გაგრძელებას უნდა ველოდეთ მომავალში იმ პროცესებიდან გამომდინარე, რასაც ისი მომსწრეც გავხდით. Ჯერ ვიტყვი, რა თქმა უნდა, თვითონ შინაარზე. Ჩვენ გავაკეთეთ ამასთან დაკავშირებით ოფიციალური განცხადება ჩვენი პარტიის თავმჯდომარე ქალბატონ ნინო ბურჯანაძე გამოვიდა ამასთან დაკავშირებით და თქვით ასეთი რამ, რომ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, რა ჩანაწერი იქნება დღეს ამ კანონში და ვის განისაზღვრება ის უფლებები, რომელიც უკვე განისაზღვრა და ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტრო და ინსპექტორი. Და რატომ? Რამ ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ არ არსებობს ნება. Ეს არის ქალბატონ ნინო ბურჯანაძის განცხადება და მე შევეცდები გავშალო ის თემა, თუ რას ნიშნავს არ არსებობს ნება. Ჩვენ ყოველთვის ვამბობდით, რომ ჩვენი ამოცანა არ არის მარტო სააკაშვილის რეჟიმის დამარცხება და მისი გასტუმრება პოლიტიკური ასპარეზიდან და მისი ნარჩენები ჯერ კიდევ არიან საკმაოდ ძლავრად წარმოდგენილი სამწუხაროდ. არამედ მთავარი ამოცანა და მიზანი არის სისტემური ცვლილებების განხორციელება. უნდა შეიცვალოს ის მახინჯი ერთსუბიექტიანი მართველობა, რომელსაც პერსპექტივა არ აქვს, მომავალი არ აქვს. Არცერთ ქვეყანაში, არცერთ დროში არ გაუმართლებია ერთ მართველობას და ქვეყანა არ აუშენებია. ჩვენ რატომღაც ეს ყველაფერი კარგად ვიცით თეორიულად, მაგრამ პრაქტიკულად, როდესაც მოდის ხოლმე ახალი ხელისუფლება, თავის თავზე ამის წარმოდგენა აღარ უნდა, თავის თავზე უჭირს ხოლმე საერთოდ იმ უფლებების დათმობა, იმ უფლებამოსილებებიდან ესეი უფლებამოსილებების დათმობა, რომელსაც ანიჭებს ეს და შესაბამის პრივილეგიებს, ის რეალობა, რომლის წინააღმდეგაც იბრძოდა და გარკვეული დროით გადადებს ხოლმე. Ეს გარკვეული დრო მერე უკვე უსასრულობაში გადადის და მერე საბოლოოდ მივიღებთ იმ მდგომარეობას, როდესაც ხალხი მოდის უკვე და ჯოხებით და გარეკავს ხოლმე ხელისუფლებას. მე რა თქმა უნდა არ მინდა, რომ ასე განვითარდეს მოვლენები, ჯერ კიდე აქვს დრო ამ ხელისუფლებას, ამიტომ ძიმე დანაშაულებამდე მათი საქმიანობა არ მისულა, ჯერჯერობით მხოლოდ პოლიტიკური შეცდომებით შემოიფარგლება მათი საქმიანობა და ძალიან დორე პროცესებით, რომელიც ამდენად არ ხდება ჩვენს ქვეყანას, ესეთ რთულ და კრიზისულ მდგომარეობაში ოპ ქვეყანას. და აი ეს არის მთავარი მიზეზი და მთავარი საფუძველი. ხელისუფლება თვითონ თავისი ნებით, თავისი გადაწყვეტილებით შევიდა ჩეხურ მდგომარეობაში მას შემდეგ, რაც ჩაატარა ორი სრულიად აუხსნელი და გაუმართლებელი არჩევნები, საპრეზიდენტო და თვითმმართველობის არჩევნები. აუხსნელი და გაუმართლებელი იმ გამოცდილებიდან გამომდინარე, რადგან წაღან გელაპარაკეთ, იმიტომ რომ ერთხელში მოქცეული ძალაუფლება საერთოდ არის ის ტვირთი, რომლის აწევა წარმოუდგენელია
da, acedan gom tiner, imaze arari damukedebuli, vin kargi biciye da vin sudi biciye. Pentru că era domnul Octaș, pala perimetru, ce angajat sosti în asarcem, nu da pira pe martorul coaliției stundas, mosme neptan dacă ușire bitru maric ne vașine gansac mete sa ministru scalși, scoada scoada pira pe bi, ratom verga a getorit pe scamul lui. Sarto, te se imșe cu așa ce vor, de se se hel suplebași modia nadamie, ne vedem să se arăpi tardau sa cu rebiat, cum hel suplebași mosle, adam carga te citro, adam na vizine Ioani și urma, gargoli compromise vi s-a pus dozea și creba izgundi, da mizen da muțana e cu naționalebis, da marțheba. Magram, izgundi aranere, tare cum zăț, inesar, odăsus toasa și noi cu asta, arăsus saidul, s-ar zarmo agenda. Îmi s-a tăiat strâmba, așa ne bău bătii procese bieți armoie bine, am întors profesionalism, și așa bău mi-a da, camut stile bău, am gândit arga aici, da. Da, brot, am zis da, gere bău, arin dume, s-a tăiat comodă, pirul și bău, tăiat vizina, a fost hedul lubași, brot, ce ne se trebuie să stau zub de tma, să s-a nu-ți avidot, da, politic, da, nis auțile bău, n-a bice bău, gada, e gada, ce ai tare bine. Rigareși arceau nebi ahal realobași, dar n-a bici și gulis motro zireul at gada esinge Constituția, mi-o sarceau nu codexi, romelit ce e pereba democratiu, cu ecanas realura, dar sa martuliani arceau nebi ceatare, bistu sreața, cu auțiile belida, si e bida, se șemdec, da, da, ami șemdec, cu care am persoană, mi-o anda. Și să bami să văd etapa, am zis mereu unde s-a sulit, o ischeli suple videota. Trebuie să cu era asta nairat. Acum știu, timp cum mă rog, și nu s-a scuiat prognozire de data. Echa, ram indec, ideea am asta dacă au și rebit, tu ca rogor să cut logicuri gagrzele. Cargul meu, zale, mă rog, să scarnați, ca să nați lebeli, agara peridarcea, cu e canașe, coaliție, zale, sculi smop. Ucoi da, iți cas, s-a tamașe, gurdit ca hedul vida, ne-am hedul obașe, m-aux, tavi supali democrate, vida, republica elebi, da, ce n-am asta s-a arăt, da, m-a zis prognoze, râbdit, agar, de sos, da, ce nu am vrut negovor, pe ugeri conta sa șoale, gula conta sa șoale, ba, m-a zis, gui sa obra, v-am văzut, rom, eseni arar, i-am scot, ertnei rebi, dar a cât să dureți mereu, au să vă dați de putere, când credeți că bismul este sora, dar măsurați să credeți deadline-ul nostru, cu cât fiți martorul de bisericii, nu bismul de când aici credeți că este procesul. Am așa urtăm, dar lian samsu caru, am să agenișuna, dasmulii președinte, nu e cine bă, măsul să am să om, primit am vrem, tăvide narunda dată, am bolu cu am rostă. Am status romans regursar regurat, dar smas halchi moixene epsesar elchemi epitet. Da, ai am musmene biscan amiti cu sa interesada nisnolo inde argies, can respada perigambo cuet. Arcmes standatan, dar cu atavis sa cele nim din er proces ras imale boda, coliseps migma, da uco e cala respada perig toasa cinu atat, atavis ganu itareba sa osile blat. Ipovis. Echla, ra, nu, am înnațiune, ești scris, suplebis, taurubis, suste, da, mi-o rescriu, isrom, da, ușor, ca pe Oliv Zadkovna, da, și negani, momente, momza de bis, scot, ganscoba, iho, ai am zaleb și da, zale, argat gamui, renesma, ta am isat, samas, sam suhar, de gulist, ca vrei, ta onișna, e greșit, da, boli, mesami sectorii, aromat, gen lepi. Este un sector vital, în care umbră le sobă, nu am băut, am avut un moment în care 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 am avut un moment în Mă armindar, s-a zgadat, mi se gai gosul, asta a robas vițau de titcos. Urod, procese și armartuele bida, gegmișem de genebista, actore bici, esna zalebi, esna zeli, am tot mazemicos la parche, helisuplebas, erta derti samușe o condă, erta derti sacme condă, rogomiș e grobina, samuzda te uxmede, masha, ca funcție, dar roli am șemtuoși, am dugomareobași. Masa arcunda, dar ce le pot da arcunda, mi-a rog, mi-a zis gândam uki de blat mediul de proces. Da, aia e smozroba,
უკვე თავისთავად იკრავს რატო ყოფ ამას და რატო მნიშვნელოვანია. Რა თქმა უნდა, ყველას თავისი გზა უნდა კონდეს ადრეთო გვიან. Მიუხედავად იმისა, რომ ეს მოლოდინის მდგომარეობა და დღეს ახლა ქვების როლა მესე ვიძინა ივანიშვილის თუ ირაკლი ღარიბაშვილის ბოსტანში არ არის კარგი სააქციელი, მაგრამ ნუ ჩვენი გასარჩევი საერთოდ არის, ხალხმა უნდა გაარჩიოს, მაგრამ ჩემთვის რატო არის ეს მნიშვნელოვანი? თავისთავად იკრავს და იზიდავს ნაციონალურ მოძრაობას ეს ყველაფერი. Textebi, როგორც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების გამოსვლებში, ისე თავისუფალი დემოკრატების გამოსვლებში, რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლების გამოსვლებში იყო ერთი და იგივე. განსაკუთრებით ქვეყნის ევროატლანტიკურ კურსიდან გადახურვის შესახებ, ევროატლანტიკურ კურსთან დაკავშირების შესახებ, დაკავშირებით და აფხაზეთის ხელშეკრულებასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. ყველაფერში, ყველაფერში იყო ტექსტი ერთ-ერთი. აი მაგალითისთვის ვიტყვი მარტო, იმიტომ რომ ზევით ავწერ თამასას, რომ ყველაფერი დანარჩენი რომ ადვილად წარმოვიდგინოთ. გამოდის ბატონი უსუფაშვილი, პარლამენტის თავმჯდომარე და საუბრობს იმაზე, რომ ესეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს არ შეიძლება ესეთი უფლება მოსილება მივანიჭოთ, რასაც ქვია მოსმენება და ასე შემდეგ, ხომ? Da, ამ დროს ხა მეტაბეს რო ლაპარაკობთ ამაზე, საერთოდ ძალიან ნორმალური და ჩვეულებრივი მეტაბე. Ჩვენ ამაზე უნდა ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ ჩვენ მექანიზმი ბერკეტი არ გაგვეჩნია, იმისა რომ რეფორმაცია მოვახდინოთ ამა თუ მიმართულებით. Მაგრამ როდესაც კასიერი პარლამენტის თავმჯდომარე მეორე პირია ქვეყანაში და იმაზე ლაპარაკობს, რომ თურმე უკმაყოფილოა. ორი წლის განმავლობაში ლაპარაკიც არ გამიგია, არა თუ საქმის კეთება ამ მიმართულებით. Რა უნდა ამის გაკეთებას? გახსოვთ ეს პარალელი რომ გავაკეთოთ, ეს აეროფლოტის თვითმფრინავები რომ გადადებდნენ ხოლმე რეისებს ორი საათით, ორი საათით, ორი საათით და მე ორი და სამი დღე რომ გიწევდა აეროპორტში და ისე აკეთებდა ხოლმე. ორი თვით დებდა საკონსტიტუციო კომისიის შეკრას. ეს არის კონსტიტუციური საკითხი. იცით თქვენ კარგად და მხოლოდ მას შემდეგ მოაბეს ამასთავი, როცა ეს ყველა არჩევნები ჩაატარეს. ხო, და აქედან გამომდინარე, ვერ მივიღებ მისგან ამ ნათქვამს, ამ კრიტიკას როგორც კრიტიკას. ეს არის თვითმიზანი იმ გეგმებიდან გამომდინარე, რომელსაც ეს სავარაუდო გაერთიანება სამომავლოდ აწყობს თავისთვის. იგივე მარგველაშვილთან დაკავშირებით თავი შეირცხვინა და ახლა ძალიან თვალსაჩინოდ გამოჩნდა ის, რომ ეს კაცი არის უბრალოდ არ არის არანაირად მზად იმ როლისათვის, რომელიც განუსაზღვრეს მას გუნდის შემადგენლობაში და ღია თქვათ ბარემ პატრონმა ვიძინამ განუსაზღვრა მას, არანაირად მზად არ არის და გამოჩნდა იქიდან, რომ ამ ვეტოს შინაარსზე ირონიის საგანი იყო აბსოლუტურად ყველა პოლიტიკური გაერთიანებისთვის. იმ დონეზე რომ თავისუფალ დემოკრატებს აშკარად შეეცოდა და ის ცხრახმა რაღაცნაირად საჩუქრად უწყალობეს, რომ ნოლზე არ დამჯდარიყო მაპატიეთ. ახლა ეს ძალიან უხერხული გამოთქმა გამომივიდა ჩვენი პრეზიდენტი. აი ესეთი მდგომარეობა შეექმნა. რატო? იმიტომ რომ თვითმიზანი იყო რაღაცა პოლიტიკური თამაში ახალი ტალღა გაეკეთებინა. აეგორებინა ახალი ტალღა და სინამდვილეში იმის გამო, რომ ამისი კომპეტენცია არ გააჩნია, ამისი ცოდნა არ აქვს, არანაირი და არც გამოცდილება არ აქვს, გამოუვიდა მალაკოა რა. არანაკლებ სასაცილო მდგომარეობაში აღმოჩნდა უმრავლესობა, ბატონო გია, როდესაც ვეტოს დაძლევის ერთადერთი გარანტი გახდა ნაციონალური მოძრაობის ხმები, რომლებიც ქართულ ცნებას მოემატა, თორე წინააღმდეგ შემთხვევაში ვერ დაძლევდნენ ამ ვეტოს და რეალურად ორივე მხრიდან, პრეზიდენტის მხრიდანაც და აღმასრულებელი ხელისუფლების მხრიდანაც და პარლამენტის მხრიდანაც შეიქმნა საბოლოო ჯამში ქვეყანაში ის ვითარება, რომ რეალურად არც ერთი ეს წამხელა ინსტიტუტი, წარმომადგენლობითი დემოკრატიული ინსტიტუტი არ არის ქართული ხალხის ნების გამომხატველი. პარლამენტში გვაქვს ისეთი ვითარება, სადაც 40%-ს მეც ნაციონალური მოძრაობა წარმოადგენს და ძალიან კარგად ვიცით ჩვენ ყველამ, რომ ნაციონალური მოძრაობას არავითარი 40% არაუღია და 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებზე ქართულმა ხალხმა პოლიტიკურ სანაგვეზე და საბოლოოდ დაასამარა პოლიტიკურად ნაციონალური მოძრაობა, მაგრამ ქართულმა ოცნებამ მოახერხა ის, რომ აი ამ წელწადნახევრიანი კოაბიტაციის შემდეგ მოახდინა მათი საფლავი დანამოყვანა, გარეცხვა და ისევ ბოდიში და თავზე დაგვასვა მართლა ნაციონალური მოძრაობა და სუდეა შემოსვლამდე საუბრობდით მე და გია დღეს მართლაც, რომ ისევ ნაციონალური მოძრაობა ქმნის ქვეყანაში პოლიტიკურ ამინს და მათი კარნახით ხდება დღეს რეალურად ქვეყანაში პოლიტიკურ ნაბიჯების გადადგმა და ეს არის ძალიან დიდი სირცხვილი იმ ხელისუფლების, რომელიც ჩვენ მოვიყვანეთ და ამას ვამბობ არა მხოლოდ გადატანით მნიშვნელობით დემოკრატ
პარტიულ მომძრაობამ ძალიან კარგად მოგეხსენებათ, რომ საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობაზე უარი განვაცხადეთ იმის გამო, რომ ოპოზიციური ხმები არ გაყოფილიყო და ყველაფერი გაგვეკეთებია იმისათვის, რომ აი ეს მართლაც სისხლიანი ნაციონალური მოძრაობა, რომელსაც უამრავი დანაშაული მიუძღვის 9 წლის მანძილზე თავისი ქვეყნის და თავისი ხალხის წინაშე მოგვეშორებინა ხელისუფლებიდან და ამის გამო მთელი ჩვენი რესურსი ყველა რაიონში, ყველა სოფელში, ყველა დიდ ქალაქში მუშაობდა ქართულ ოცნებაზე და თავი არ დაგვიზოგავს და არანაკლებ ადამიანს ჩვენსაც ატერორებდნენ იმ წინასაარჩევნო პერიოდში და იჭერდნენ და მართლაც სერიოზული რეპრესიები იყო, რა თქმა უნდა ის არ იყო ის რეპრესიები, რომელიც 2000 11 წლის მაისის აქციებს მოყვა და ამას რამოდენიმე ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა, მაგრამ რა თქმა უნდა ეს პოლიტიკური წნეხი, რომელიც ნაციონალური მოძრაობისგან მოდიოდა, ეს თავიდან ბოლომდე გადაწყდა დემოკრატიულ მოძრაობას და ვისაც არ ახსოვს, ყველას შევახსენებ, რომ 49 პოლიტიკური პატიმარი ყავს ჩვენ ორგანიზაციას დაფუძნების დღიდან და არ არსებობს ისეთი მებრძოლი ძალა და ისეთი შეკრული ძალა აი იმ კრიმინალური რეჟიმის წინააღმდეგ, რომელიც ბატონმა გიამ ბრძანა და დაეთანხმები, როგორ შეიძლება არ დაეთანხმო, დღეს კიდევ არიან და ნამდვილად არ არიან ისინი ჩამოშლილები და ნამდვილად ძალას იკრებენ დღითი დღე და ეს ისევ და ისევ ქართული ოცნების უუნარობის და არაკომპეტენტურობის დამსახურებაა და რეალურად გვაქვს ის სურათი, რომელიც არის ძალიან სამწუხარო და ყოველდღე ვხვდებით ადამიანებს, ვესაუბრებით რიგით მოქალაქეებს, რომლებიც პოლიტიკოსებზე არანაკლებად ერკვევიან აი დღევანდელ არსებულ ვითარებაში და ხალხი არის აღშფოთებული. ძალიან სერიოზული უკმაყოფილებაა ხალხში, ვინაიდან არც ერთი, ბოდიში დავამთავრებ, არც ერთი ის სერიოზული დაპირება, რომელიც იყო წინასაარჩევნოდ, არ არის შესრულებული. არ მაქვს საუბარი იმაზე, რომ სამართალი აღდგენილი არ არის და სამართლიანობა ქვეყანაში არ სუფევს და ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ თუ არ იქნება ქვეყანაში სამართლიანობა, ვერ იქნება მშვიდობა, ვერ იქნება დემოკრატიული განვითარება და ვერ წავა ქვეყანა წინ, ამას გარდა არც არავითარი ის ქარხნები, სამუშაო ადგილები და რეალურად ის ეკონომიკური მდგომარეობა, რომლის გამოჯობესებას პირდებოდნენ და ადამიანებს, აღარ ვამბობ იმ ტარიფების გაიაფებას და განახევრებაზე, რომელსაც პირდებოდნენ ქართული ოცნების ლიდერები, არაფერი რეალურად არ მიდის. ხო, ყველაფერი ძვირდება, ინფლაცია ქვეყანაში, საწვავი ძვირდება, საწვავი რო ძვირდება, კარგად მოგეხსენებათ, რომ პროდუქცია ძვირდება და რეალურად ძალიან მძიმე მდგომარეობაშია დღეს საქართველოს მოსახლეობა. აი სამართლიანობის აღდგენაზე მინდოდა მეკითხა, ზუსტად თქვენი მოძრაობა დღემდე ითხოვს 26 მაისის თავიდან გამოძიებას, სათანადოდ გამოძიებას, ასევე არის უამრავი საქმე წართმელ ქონებასთან დაკავშირებით. პლუს დღემდე თქვენი მოთხოვნა, რომ დაკითხულ იქნეს მიხეილ სააკაშვილი და დაკავებულ იქნეს 2008 წლის მოვლენებზე. რატომ ვერ ხერხდება ამ საქმეების ბოლომდე მიყვანა თქვენი მოთხოვნების დაკმაყოფილება და თქვენ თუ დაგრჩათ რაიმე ბერკეტი იმისთვის, რომ თქვენივე მოთხოვნილი საქმეები ბოლომდე მიაყვანინოთ ხელისუფლებას? ჩვენ სამწუხაროდ ამის ბერკეტი სანამ ხელისუფლებაში არ მოვალთ, არ გავგვაჩნია და რეალურად იმის გამო, რომ გავაგრძელებ ისევ ბატონმა გიამ დაიწყო ეს თემა და პოლიტიკური ნება, ხო აქ მოსმენებზე იყო საუბარი და თუ პოლიტიკური ნება არ იქნა, არავითარ შემთხვევაში არ მოხდება სამართლიანობის აღდგენა. ამათმა საქმე მიხეილ სააკაშვილზე მანამდე არ აღძრეს, სანამ ის ქვეყნიდან არ წავიდა, არ გაიტანა თავის მილიარდები, თავიდან ბოლომდე უზრუნოდ არ იგზნო თავი მანჰეტენზე რამოდენიმე მილიონიან სახლში, რომელიც შეიძინა და რეალურად მერე დაიწყო ვითომ მისი სისხლის სამართლებრივი დევნა და რა თქმა უნდა გამოიძიონ, 26 მაისზე არ არის აქ ხოლმე საუბარი, აქ ყოველთვის ჩვენი პარტიის თავმჯდომარე ხალბატონ ნინო ბურჯანაძე ყოველთვის ხალხს უსვამს, რომ 2008 წლის აგვისტო, რომელმაც ქვეყანა წელში გატეხა, ხო, 20% ტერიტორიების, 20%-ზე მეტი ტერიტორიების დაიკარგა, გამობრძანდა მართლაც უსირცხულო პრეზიდენტი, რომელიც ყავდა და მერე რა მოხდა, ქვების გროვა დაუკარგეთო და ეს ქვების გროვა იყო 114 სოფელი და ის მართლა ჩვენი წინაპრების სისხლით გაჟღენთილი მიწები, რომლებიც ჩვენამდე მოიტანეს და აი ესეთი უპასუხისგებლო განცხადება, უპასუხისგებლო ხელისუფლება, ის ნაბიჯები, რომელიც პირდაპირ ხა ნამდვილად შეიძლება ქართული ოცნება დავადანაშაულოთ არაკომპეტენტურობაში, მაგრამ ნაციონალურ მოძრაობას არაკომპეტენტურობაში ვერ დავადანაშაულებთ, იმიტომ რომ საკმაოდ კომპეტენტურები იყვნენ 9 წლის განმავლობაში ხელისუფლებაში იყვნენ და იმდენად ავანტურისტები იყვნენ და იმდენად გაუაზრებელ ნაბიჯებს გავდნენ, იქიდან გამომდინარე, რომ სააკაშვილის რაღაც კონკრეტული ზრახობის, რაღაც კონკრეტული ნაბიჯების შედეგად ვითომ უნდოდათ რა რეალურად გააკეთეს კიდევაც, ხო, ომი გამოაცხადეს მოგებულად და რუსთაველზე კონცერტი გამართეს, როდესაც ჩვენი ბიჭები დაუმარხავები იწვნენ 40 გრადუსიან სიცხეში, იმაში რა ქვია, სამაჩაბლოში და ახალგორში და აქ კონცერტს მართავდნენ და გავიმარჯვეთო და დროშებს აფრიალებდნენ და რაღაზე არის, ხო, საუბარი. მაგრამ სამწუხაროდ, ბოდიში ბატონგია, გრძელდება ეს დღესაც. ეს არის ძალიან სამწუხარო რეალობა. ამის გაგრძელებას თუნდაც იმას დავარქმევ,
რომელი განცხადებას გააკეთა პაატა ზაქარიაშვილმა, რომ რუსეთსა და აფხაზეთს შორის გაფორმებული ხელშეკრულება, ეს აი ამ ხელისუფლების დიდი წარმატება და სერიოზული რაღაცა ისეთი შეფასება მიცა, რომ პირადად მე მაგალითად ძალიან შეურაცხყოფა ვიგზენით, ამიტომ რომ გამახსენდა ის აგვისტოში რუსთაველზე გამართული კონცერტი და აი სააკაშვილის ავანტიურისტული ნაბიჯები, რომელიც ქვეყანას აფხაზეთს ხელშეკრულებაზე ჩვენ დეტალურად ვისაუბრებთ მეორე ნაწილში, მანამდე ბატონ გიაროს შევაჯამოთ პირველი ნაწილში. თუ არა სახაზე პოლიტიკური კრიზისი და როგორ აი სახება თქვენი აზრით ეს პირველ რიგში მოსახლეობაზე? Bolo prezident David Cepro, es gamuzie pe bia, imitom arare, cuveni surulir, volum de mii de stat, meșeva, da vă zustebde, cuveni helahal gamuzie pe schier, sau ești tot gamuzie pe schier, tot imitor, ar gamuzie, gamuzie, zi, scholu de erti epizode, ames, tormec ruag, da, tot meci, tot i, kidan, pilo sa tam de period, meti ar period gamuzie pe bia, omrau epizode, scanșet geba, და პირველ რიგში კვლელობები არის აქ მიზნობრივი, გამიზნული კვლელობები ხელისუფლების ხელიდან ჩადენილი, მაგრამ ეს მინდა იმაზე დამატებით კიდევ თქვა, რაზე საიბოლო ფრაზაში თქვა, ესე რომ დღეს არის ეს ყველაფერი ძალიან პრობლემატური. დღეს ჩდება როგორც დიდი საფრთხე ის დაუშვათ რასაც სამართლიანობის აღდგენას ეძახით ჩვენ და არ განხორციელებულა. და როდესაც ლაპარაკობდი, რომ ახალი მოძრაობა დაიწყო და ის თავისთავად იზიდავს, იკრავს მას, რასაც ქვია ნაციონალური მოძრაობის დემონდელი შემადგენლობა და ეს შემადგენლობა შემდეგ გაფართოვდება აუცილებლად, გულისხმობს იმას, რომ მათ ერთმანეთი ჭირდება ორივეს. Ანუ რაც აქვს ნაციონალურ მოძრაობას, არ აქვს იმ დანარჩენს, რესპუბლიკელებს, თავისუფალ დემოკრატებს და სხვა და პირიქით. ეხლა ის ალასანიას ის არ წარმოუდგენია პირდაპირ ეთერში, რა თქმა უნდა, ის ზათარი ნაციონალურთან თანამშრომლობისას და ამას მინდა, რომ საზოგადოება ძალიან ჩაეჭიდოს და ღრმად ჩაუფიქრდეს. შემდეგ ის სად ამის გამოსწორება და დავუშვათ, უკან გადადგა რაღაც ნაბიჯები ამ მიმართულებით, მაგრამ ლოგიკურად თას ეს ასია. Da, ესეთი რაღაცის წამოცდენა არ ხდება ჯერ ერთი მით უმეტეს ლიდერების მხრიდან და მეორეც ეს ლოგიკურად თასასია, ვიმეორებ ნაციონალებისთვის კარგი შირმა არის ეს შემადგენლობა, იმიტომ რომ ესეთი დანაშაულები, რასაც ქვია პოლიტიკური ძიმე დანაშაულები არ აქვს ჩადენილი და ნაციონალები კიდე არის გარკვეული ძლიერი კავშირები, როგორც შენ ისე გარეთ არის დიდი მატერიალური შესაძლებლობები და არის ის გამოცდილება, რომელიც მათ დააგროვეს არა მარტო 9 წელს განმავლობაში, არამედ მანამდე მოქალაქეთა კავშირის ძირითად ნაწილს ესენი წარმოადგენდა, ხო? ამიტომ აი ამ თვალსაზრისით არის ეს ძალიან საფრთხილო და ხელისუფლება დღეს არის ძალიან მყიფე და ქვეყანა არის საერთოდ რაზე დგას ძნელ წარმოსადგენია. უნდა ვივარაუდოთ, რომ ან სილაზე და ან ყინულზე დგას ეს ყველაფერი. და როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ ამ ცვლილებებს ვითხოვთ. მე მიყვარს ხოლმე ამის თქმა და ახლაც გავიმეორებ, რომ ადამიანები, რომლებიც არიან პატრიოტები თავისი ქვეყნის და ჩვენ ესეთად წარმოგვიდგენია, თავი ყოველთვის დაინტერესებული არიან, რომ ქვეყანას ყავდეს კარგი ხელისუფლება. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ოპოზიციაში ვართ, ხო, არანაირად არ არის ჩვენი სურვილი და განწყობა იქითკენ მიმართული, რომ დასუსტდეს ხელისუფლება. ჩვენ როდესაც ვაკრიტიკებთ, როდესაც ვაფასებთ რაღაცას, იქვე თავაზობთ კიდევაც. ან ჰაერში არ კიდებთ ამ კრიტიკას და მარტო შავი არ არის ასე ვთქვათ ჩვენს ტექსტებში. აქ არის აუცილებლად ყოველთვის ის თუ როგორ უნდა გაკეთდეს და რა უნდა გაკეთდეს და ახლა დღესაც გამოვიყენე თქვენი ეთერი ამის სათქმელად და ყოველთვის როცა საშუალება გვაქვს ამისა, ჩვენ ჩართული ვართ ძალიან ბევრ სხვადასხვა სახის, სხვადასხვა შინაარსის დიალოგში, იგივე საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებით, მე პირადად ვარ სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიის წევრი და იქ ყველაფერს ამას ასე ვიღებთ და მაგიდაზე ვდებთ, თან გულით ვაკეთებთ ამას ყველაფერს. უბრალოდ ამღები არ არის, ამ ესე არ არის. ხელისუფლებას ეს პოლიტიკური ნება ძალიან ზღუდავს. პოლიტიკური ნება იქიდან გამომდინარე, რომ ძალაუფლება გაიმყაროს და რა შეიძლება მეთხანს ეყო. არ გინდათ ხალხო, ეს არაფერს არ გაძლევთ. იმიტომ რომ დაგემხობათ, ამას ვერ აზიდავთ, ამას წარმოუდგენელია, ჯერ არავის არ გაუკეთებია დედამიწის ზურგზე ეს. და თქვენს მიერ ნახსენები ახლა აფხაზეთთან დაკავშირებით, მე თვითონ ხელშეკრულებაზე ბესოს დაუთმობ სასაუბროს, მაგრამ ვიტყვი მას პირობას, რა პირობებში კეთდება, რაც დაუშვათ ჩვენზე იყო დამოკიდებული თავიდან ბოლომდე.
როდესაც ქვეყანა ყარათ არ დგას ფეხზე და დღეს ასეთია საქართველო, ხო? Მას არ შეიძლება ჰქონდეს შეთავაზებები რაიმე აფხაზებთან. Აფხაზები რატომ მიდიან იქით ამ მიმართულებით და რატომ თავისი ნების საწინააღმდეგოდაც ხშირ შემთხვევაში და ახლა დავინახეთ კაფიოთ, რომ ძალიან დიდი ნაწილი აფხაზური საზოგადოების და ის ნაწილი, რომელიც არ არის სახელმწიფო ბერკეტებით ხელფეხშეკრული, ხო? Და ბორკილებით. Ის ნაწილი აპროტესტებს და ძიცაბრთხებს ხედავს სამ ხელშეკრულების მიმართ, მაგრამ ისინი იზოლებული არიან, რომ ბოლოს დათმო რატო იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ აქედან შეთავაზება არ აქვს, ალტერნატივა არ გააჩნიათ მათ. იქით თუ არა მას საიწავიდნენ მათთვის ეს გზა არ ჩანს, არც გვირაბის ბოლოს და საერთოდ ვირტუალურ რეალობაში ის კი არ არის მათთვის ეს და რატო იმ მარტივი მიზეზის გამო რომ საქართველოს ეს არ გააჩნია შეთავაზება. შენ უნდა უთხრა რომ შენთან უფრო დასული იქნება ნებისმიერი აფხაზის უფლება, უფრო მეტი კეთილდღეობა ექნება აქ, უფრო ამაყად იგრძნობს და ღირსეულად იგრძნობს თავს. Და როგორ უნდა შესთავაზოს, როგორ უნდა უთხრა, როცა ჩვენ თითოეული ჩვენგანი და ჩვენთან ის ადამიანები ვართ, ვინც დაუშვათ რაღაცა წინა პლანზე ვართ და რაღაცებისთვის ბრძოლა გავბედეთ და თავზე ავიღეთ და ჩვენ სამ მდგომარეობაში ვიმყოფებით, რომ თავი დაუცველად მიგვაშენდა ეს ასეასი ნამდვილეში და სამართლიანობას ვითხოვთ და რეფორმებს ვითხოვთ და სხვა და სხვა. აი როგორ ხო დიდი ტყუილი იქნება რომ უთხრა დღეს შენ აფხას ანოს რომ წამოდი ჩემთან, იმიტომ რომ აქ უკეთესად იქნება. Ai, ეს არის პრობლემა, თვითონ ხელშეკრულებაზე. Ამ ხელშეკრულებაზე რეკლამის შემდეგ ვისაუბროთ რეკლამის დროს. Ჩვენ ეთერში მაყურებელ შევასწრებთ, რომ დღევანდელი თავისუფალი ტრიბუნა ეთმობა გაერთიანებულ დემოკრატიულ მოძრაობას. Არ გადართო, ჩვენ სულ მალე დაუბრუნდებით ეთერში. Თავისუფალი ტრიბუნა კვლავ პირდაპირ ეთერშია. Მე შეგასწრებთ, რომ ჩვენ დღევანდელი გადაცემა ეთმობა გაერთიანებულ დემოკრატიულ მოძრაობას და ჩვენი სტუმრები არიან გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობის მთავარი საბჭოს წევრები გია კობახიძე და ბესო დანელია. ბატონ ბესო, ჩვენ გაკვირით ვისაუბრეთ იმ ხელშეკრულებაზე, რომელიც აფხაზეთსა და რუსეთს შორის დაიდო, თუმცა ზოგადად მინდა კითხოთ ამ ხელშეკრულებაზე და მის შინაარსზე. თქვენ როგორ აფასებთ იმ პრიორიტეტებს, რომელიც ამ ეგრეთ წოდებულ ხელშეკრულებაში გაწერილი? მოგახსენებთ, რა თქმა უნდა, ძალიან მძიმეა საუბარი, როდესაც ისევ ძალიან მძიმე ფორმაზე ანექსიის და საუბარი იმაზე, რომ აფხაზეთსა და რუსეთს შორის გაფორმდა სამხედრო თანამშრომლობის შესახებ ხელშეკრულება და აქ უშუალოდ ხელშეკრულებაზე და ემოციონულობაზე სანამ ვისაუბრებ, მინდა პირველ რიგში ვისაუბრო იმაზე, თუ რა ხდება აქ ჩვენი მხრიდან და რა წვლილი მიუძღვის ამაში, წვლილი რა თქმა უნდა ბრჭყალებს ჩვენ ხელისუფლებას და მინდა რომ აუცილებლად გაუსვა ხაზი ჩვენი ხელისუფლების პასუხისგებლობას, რომელსაც ისინი აბსოლუტურად ცდილობენ თავიდან აირიდონ. პირველ რიგში წაგანო ახსენე და კიდევ ერთხელ გავიხსენებ ბატონი პაატა ზაქარიაშვილის განცხადება, სადაც მან ხელისუფლების წარმატებად შეაფასა აღნიშნული ხელშეკრულება და ეს პირდაპირ გაგრძელება არის ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკის. ბატონი გია საუბრობდა ნაციონალური მოძრაობის, რესპუბლიკური პარტიის და თავისუფალი დემოკრატების აი რაღაცა ერთობლივ ხედვებზე და გეგმებზე, რომელიც უკვე შეუიარაღე პოლიტიკურად შეუიარაღებელი თვალისთვისაც კარგად ჩანს უკვე თუ რა ერთი გეგმის ნაწილი არიან თავიდან ბოლომდე ისინი და მე სანამ ამაზე ვისაუბრებ, მინდა პირდაპირ განვაცხადო თქვენ ეთერში, რომ ჩემთვის არავითარი მნიშვნელობა არ აქვს ჩემი სამშობლო მოსკოვიდან იქნება მართული თუ ვაშინგტონიდან და დღეს საქართველო პირდაპირ ნათლად ჩანს, რომ იმართება ვაშინგტონიდან და შეიძლება იმაზე მეტად იმართება, მაგრამ ისე მაინც იმართება, როგორც საბჭოთა კავშირის პერიოდში საქართველო იმართებოდა მოსკოვიდან და ეს ჩვენთვის და ჩვენი პოლიტიკური ძალისთვის აბსოლუტურად მიუღებელია, ვინაიდან ჩვენ თვლით, რომ საქართველო მხოლოდ თავისი ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე უნდა იმართებოდეს და რა თქმა უნდა უნდა თანამშრომლობდე რუსებთანაც, ამერიკელებთანაც, ირანელებთანაც და ყველასთან აბსოლუტურად და ყავს ნამდვილად ჩვენ ისეთი თავმჯდომარე და ეს ჩვენი პოლიტიკური ორგანიზაციის ინდრია, რომელიც მოახერხებს როგორც მოსკოვში ჩასვლას, როგორც სოხუმში ჩასვლას, ასევე სამაჩაბლოში ჩასვლას და ეს რომ მოეხერხებინა დღევანდელი ხელისუფლების წარმომადგენლებს და ყოფილიყო ამისტელობა და გადადგმულიყო გაბედული ნაბიჯები, ნამდვილად არ გვექნებოდა სახეზე აი ესეთი ფორმა, როდესაც აფხაზეთს და რუსეთს შორის უკვე რეალურად კიდევ ერთი ძალიან მძიმე ნაბიჯი გადაიდგა ჩვენი ქვეყნისთვის და კიდევ უფრო მიიხურა ის სარკმელი, რომელიც შეღებული არის საქართველოსთვის, რომ მოხდეს აფხაზეთის დაბრუნება. რაც შეეხება განცხადებებს ხელისუფლების წევრებისა, რამოდენიმე დღის უკან
გახვდით ქალბატონ ინგა გრიგოლიას გადაცემაში რეაქციაში, სადაც მოხდა ქალბატონი მაია ფანჯიკიძის ჩართვა, რომელიც მოგეხსენებათ ორი კვირის განმავლობაში, ორი კვირა არის გასული მას შემდეგ, რაც აღარ არის იმ თანამდებობაზე საგარეო საქმეთა მინისტრის პოსტს გულისხმობ, როდესაც მთელი პასუხისგებლობა და დიპლომატიაზე, რა თქმა უნდა, და იმ გადადგმულ ნაბიჯებზე პასუხისგებლობა ეკისრებოდა მის უწყებას და ქალბატონმა მაიამ აბსოლუტურად მოიხსნა პასუხისგებლობა პატა ზაქარიაშვილის განცხადებას. Უწოდა ძალიან უპასუხისმგებლო განცხადება და განაცხადა, რომ აი ამ პოლიტიკით ჩვენ აი ესე თვითარებაში რა თქმა უნდა ცხინვალსაც და სამაჩაბულსაც დაუკარგავთო და მე ქალბატონ მაიას იმ ეთერშიც შევახსენე და მინდა აქაც გაუსვა ხაზი, რომ ჩვენ ნამდვილად არ დაგვიწყები არაფერი, ნამდვილად არ დაგვიწყები, რომ აი ამ ხელისუფლებას, რომელიც 2012 წლის შემდეგ საქართველოს ხელისუფლებაში მოვიდა ნატოს დროშების ფონზე გადაღებული ფოტოების გარდა არაფერი არ გაუკეთებია და ეს თავისი ალბომების გასამდიდრებლად უნდოდათ ალბათ, არაფერი არ გაუკეთებია იმისთვის, რომ ეს ხელშეკრულება არ გაფორმებულიყო, არაფერი არ გაუკეთებიათ იმისათვის, რომ ნაბიჯები გადადგმულიყო ჩვენი ძმებისკენ, აფხაზებისკენ, ოსებისკენ და მხოლოდ და მხოლოდ იმის ყვირილი, რომ მარიონეტული რეჟიმების და მარიონეტული ხელისუფლებების ყვირილი, რა თქმა უნდა, ხა ადამიანო მარიონეტს გეძახის, მასთან არც საუბრის სურვილი გაგიჩნდება და რა თქმა უნდა არ გამოჩნდა არც ერთი ადამიანი და რეალურად არ არსებობს ხელისუფლებაში არც პოლიტიკური ნება და არც ისეთი პოლიტიკოსი, რომელიც მოახერხებს მოსკოვში ჩასვლას, რომელიც გაბედავს და გადადგავს იმ ნაბიჯს, რომ მოახერხებს აფხაზებთან საუბრის დაწყებას, ოსებთან საუბრის დაწყებას და რა თქმა უნდა გასაღები აფხაზეთისა და სამაჩაბლოს დაბრუნების, ჩვენი გაერთიანების, როგორც საუკუნეების განმავლობაში ძმურად ცხოვრობდით, არ არის ვაშინგტონში და არც მხოლოდ ევროპაში და არც მხოლოდ. ეს არის, რა თქმა უნდა, პირველ რიგში საქართველოში, აფხაზეთში, სამაჩაბლოში და ვინც რეალურად საღად ვაზროვნებთ, ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ რუსეთის გარეშე ამ პრობლემის მოგვარება წარმოუდგენელია, მაგრამ არ არსებობს არც ნება პოლიტიკური, ეს არის აბსოლუტურად უუნარო, არაკომპეტენტური ხელისუფლება, რომელსაც ძალიან ცუდი მიმართულებით მიყავს ჩვენი ქვეყანა, ვინაიდან ანალოგიური ხელშეკრულების გაფორმებაზე სამაჩაბლოსთან საუბარი დაიწყო უკვე, რუსეთმა უკვე დაიწყო საუბარი და ჩვენ გვაქვს იმის შესახებ ინფორმაცია, რომ აფხაზეთის მთელ ტერიტორიაზე, შესაბამისად საქართველოს ტერიტორიაზე იწყებენ ისკანდერის სისტემების განლაგებას, იწყებენ სარაკეტო სერიოზული სისტემების განლაგებას და რა თქმა უნდა, რეალურად ამ ხელშეკრულების მოცემულობა არის ესეთი, რომ რუსეთი იღებს პასუხისგებლობას, მოდერნიზება მოახდინოს აფხაზეთის არმიის, აქ არის ერთმანე ურთიერ დაცვის შესახებ, და ეხა ძალიან სასაცილოა, ხო, რუსეთს უნდა დაესხას და აფხაზეთის არმიისაგან აფხაზეთის არმია დაეხმაროს ვინმესგან დაცვაში, მაგრამ აქ პირდაპირანი ნათქვამი, ხო, პირდაპირ რუსეთი იღებს იმაზე უკვე ხელშეკრულების, ეს არის, მე ვიტყვი, რომ დღევანდელი გეორგიევსკის ტრაქტატი არის ეს ხელშეკრულება, შეიძლება ითქვას, ვინაიდან აქედან არავითარი წინააღმდეგობა, არავითარი, მხოლოდ და მხოლოდ თვითკმაყოფილი პოლიტიკოსების განცხადებები და რასაც უყურებთ, აქ ხდება ერთი რამ, ეს ადამიანები მხოლოდ და მხოლოდ პრემიერებისთვის, ხელფასებისთვის, დანამატებისთვის და საკუთარი ოჯახების კეთილდღეობისთვის თუ მობრძანდნენ და ჯერჯერობით რასაც უყურებთ ქვეყნისთვის და სახელმწიფოსთვის, მათ არაფერი ღირებული არ გაუკეთებია და არ შეუქმნიათ, მხოლოდ და მხოლოდ პასუხების და მოგერიების რეჟიმში არიან ნაციონალურ მოძრაობასთან და მხოლოდ და მხოლოდ იმაზე ორიენტირებული არიან, რომ რაც შეიძლება მეტი პრემია და მეტი დანამატი გამოიწერონ. და ხა სოზარ სუბარის განცხადება, რომ რაოდენობა იმის, რა ქვია, დანამატის არ გასაზრდოსო იმასო, რომ ჩვენ დიდ პრემიებს ვიწერთო და დიდი თანხები შეგვაქვს ოჯახებში, ეს არის აბსურდული, როდესაც კინიგზელებით განან და გაფიცულები არიან, ვინაიდან ითხოვენ ხელფასების გაცემას, ადამიანების შიმშილით ხვდებიან. დაიდო ძალიან ძიმე დასკვნა, რომ საქართველოში წელიწადში 300 ბავშვი შიმშილისგან გამოწეული მიზეზები თუ უშუალოდ შიმშილით არა ყდება. აი ესეთ ქვეყანაში საუბარი მიდის იმაზე, რომ 100,000-იანი პრემიები, 80,000-იანი მანქანები, 30,000-იანი და რეალურად რა გვაქვს? რეალურად ვკარგავთ აფხაზეთს, რეალურად ვკარგავთ სამაჩაბლოს, არის უუნარო ხელისუფლება და მინდა ყველას შევახსენო, ჩვენ მოქალაქეებს, ჩემო ძვირფასებო, როდესაც მიბრძანდებით საარჩევნო ყუთთან, აუცილებლად გაიხსენეთ ეს ყველაფერი. დღესო ქუჩაში ხვდებით ერთმანეთს და ყველა რა ვახშფოთებულები ვართ. ან ჩვენი იმით, რომ დავიზარებ და არ მივდივართ საარჩევნო ყუთთან, ან იმით, რომ მივდივარ და არ ვიღებ სწორ გადაწყვეტილებას, აი ეს გვაქვს ზუსტად, აი ეს მოცემულობა გვაქვს და ის პოლიტიკური ორგანიზაციები, რომლებსაც 2% არ აუგიათ არასდროს თავის ისტორიის მანძილზე, როდესაც ქვეყანაში პოლიტიკურ ამინდის შექმნას ცდილობენ და თვლიან, რომ ლეგიტიმურად არიან წარმოდგენილი იქ, სადაც წარმოდგენილი არიან, ვინც ეს ადამიანები საქართველოს მართლა თავზე დაასვა, ეს ხო არის ძალიან დიდი სერიოზული შეცდომა. ყველამ ძალიან კარგად დავინახეთ რა მოხდა ქვეყანაში და ძალიან მალე მე არ გამოვრიცხავ, რომ ქვეყანაში ისეთი სერიოზული პოლიტიკური კრიზისია, აუცილებლად ჩატარდეს
Adigarișe sa parlamentul arceonebi, au ce lobotul de ceatardes. Sa prezidentul arceonebi, cu unii dani, este prezidentul omelit, sa este, paton, vizina Ionesului, heli, tatara, da, este, da, gusul, martlat, prezidentul sa orzoși, n-am doar cartoli, halfis, ne-am vizgat un hotel, le-a dres ruliat, sa cartoli, aș pot ebulia, mis, veto stand dacă aș ebulia, da, ruliat, sa cartoli, aș pot ebulia, mis, nabiciu stand dacă aș ebulia, da, raibonat, adamia, zvine, cartoli, buvarta, ca se buvarta, suprastan. Vigații scătrit arceului thamad arminda, da, în suprastă nardor dobe. Vigații scătrit arceului președintii marglarari este numai agar xteva. Civilizat bulogază bop, saubari saubari bop. Imazero democrații să engvinda uistra pot deda. Ești calda samudamot dadges. Democrații vor elsebze. Ești cu Canada, imazero otzorat magram. Rogorșele bop. Vigații scătrit arceului ma președintma muacher xosro erida. Eno democrații vor elsebze. Da, davam taure ba. Ertitina dadebit. Auzi leguat. Moa Heli Supleba și democratul Mudrauba au ținut la Dajic Heba Saubari, Chuen Abhazda Ostumeptan, Ivda Piri Dialogi, au ținut la Chava, Chueni Lideri, da, Chueni Lideri, da, au ținut la Chava, Chueni Chueni, Sadda Chueni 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 Cabedul politicului, nabicevit, n-am dulat gaiacinia, ce îngun, simis competenția, rom cola perigaketos, cu etnis gamtulian ebisatus, cola perigaketos, ebisatus, ce îngun, ana, democratul exit, auides, da, realurat, auides, im, realuri europoli, ghidebule, bibisken, romelicaris, piroci, damouki, debeli, sasamahlo, piroci, damouki, debeli, robotsa, media, ASV, realurat, cu etnis, arce un ebicatardes, damouki, debeli, da, arce un ebicatardes, isero, damouihatus, halkisno, esari. Europul îi rebule pe biamatuis. Tu gei aghlume bie Europul îi rebule pe bizalian seriosul își este numai șeful nea. Cioni moșachle obișnă n-am luat armii de scartelieri aiamas. Ma curabeli cu abschazze kit chiar este cointan. Mă găsesc alma bietcoin pildă pireterșie chart. Mă găsesc alma bietcoin. Da, erti principul să fie de loșa că este șefta cu de tima zero, veți imat tavela paraghe, vita pazepsa, da, veți schinuale lui tavela paraghe. Erti ori ca și sami ca și vedea cu teoria ta, veți am uguale, romenul a stelit pe care da acces. Ce ta hoi? Da, da, și cea agresă, da, rogor ca aparta hes, halchi rogor da, ca nines. Mai tu ese, mergi ca mult, vila paraghe, televizor și ca să. Ce om bătălu, vedea cu teoria ara, ari cerem, politicul din eba ara, da, ce e nama și vedea cu adana și au leptimitore, ce e helisul leba și ara oar. Ჩვენი სიძულვილი გამოხატონ ამ ჩვენ და მე ცუდი დამოკიდებულება გამოხატონ. არაკეთებენ, იმიტომ რომ ჭკვიანები არიან და არ უნდა ომის მდგომარეობა იმ სახელმწიფოსა და რომელსაც რუსეთი ქვია და რომელიც მართლა უმართავია თავის პოლიტიკაში თუ ვერ გამოუძებნენ რაღაცა საერთო ენა და ისინი ცდილობენ ამ საერთო ენის გამოძებნას. Marto საქართველო რო იყოს საუშოთ ახლა დღის წესრიგში კიდე ვიღაცა იტყოდა რომ ჩვენ რაღაც სუბიექტური ისე აქვს დამოკიდებულება და პროცესებისადმი და ხელისუფლებასთან დაპირისპირების სურვილით ვაკეთებთ ამას ყველაფერს მაგრამ რეალობაში უკრაინა ასე ვთქვათ ცხელია ეგ ომი მიმდინარეობს გაჭი და ათასობით ადამიანი უკვე დაღუპულია და როდის დამთავრდება კასმარიცა შტაინმაიერმა თქვა შეიძლება 10 წლების განმავლობაში გაგზელდეს იმიტომ რომ ორი დიდი სახელმწიფოებისთვის ერთმანეთს დიდი რესურსებით და იქაც კი კატეგორიულად კაფიოთ მოჭრილად ითქვა გერმანიის სახელმწიფო საერთოდ არის მაჩვენებელი იმ დამოკიდებულებისას მთლიანად დასავლეთ და კერძოდ დაუშვათ იგივე ნატოს სისტემაში შემავალი ქვეყნების რომ სამხედრო დახმარებას ვერ მიიღებენ უკრაინელები არათუ დაუშვათ ნატო უშუალოდ არ ჩაერევა ამ პროცესში და აქედან გამომდინარე ჩვენ წეგან ვილაპარაკეთ
იმასთან დაკავშირებით, რომ საშინაო პოლიტიკა თუ არ არის მყარი და ძლიერი, ძნელია წარმატების მიღწევა რაიმე მიმართულებით, ბესო მილაპარაკა საგარეო პოლიტიკის პრობლემებთან დაკავშირებით და ეს ასეა. Ის ხელშეკრულება არ ვიზიარებ იმას, რომ ახალი არაფერი არ მომხდარა ამით და ისედაც ესე იყო ყველაფერი. Ასე არ არის. Ეს დაუშვათ დეფაქტო მდგომარეობა დე იურე სხვადასხვა რამ არის ვისი ჩვენ და მე ვიზიარებ პირიქით იმ შეხედულებას და იმ შეფასებას, რომ ანექსის გაფორმება ხდება უკვე იურიდიულად. Და სამხედრო ნაწილი ახლა ძალიან საშიშად გამოიყურება და ამიტომ ყველა გამოხედავს ყურადღებას, მაგრამ იგივე საგანმანათლებლო და კულტურულ ნაწილში ეს ხელშეკრულება, მე ვფიქრობ, რომ გაცილებით უფრო მძიმე შთაბეჭდილებას ტოვებს. Ეს არის მთლიანად გაცხადებული ასიმილაცია აფხაზიერის. Ანუ ფაქტობრივად გულისხმობ აფხაზის როგორც ასეთის წარშლას დედამიწიდან. ხო და ამისათვის აფხაზის და ქართველის მეტი არავინ არ იბრძოლებს. Მაგრამ ჩვენ დაგვევიწყდა, რომ ეს ჩვენი მოვალეობა, ეს ჩვენი ფუნქცია და საგარეო პოლიტიკა ეს არის აბსოლუტურად თვალში ნასრის შეღრა და დიდი ტყუილი, რომ აი წარმატებით ხორციელდება და უშო დასავლეთთან და დასავლეთის ინსტიტუტებთან ურთიერთობა. Ჩვენ მივესალმებით და რა თქმა უნდა მიმდინარეობდეს ამ მიმართულებით ინტენსიური მუშაობა, ძლიერი მუშაობა და ევროკავშირის მომავალში ევროკავშირის სახელმწიფოდ ხედავთ საქართველოს, მაგრამ ეს არის ყველაფერი წყალში გადაყრილი შრომა იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ არ არის ესე ცალ-ცალკე განსახორციელებელი. საგარეო პოლიტიკა ესე არ კეთდება, ეს არის კომპლექს სხვადასხვა მიმართულებების და როდესაც პოროშენკო არანაკლები პატრიოტი, ვიდრე ნებისმიერი ქართულ პოლიტიკაში ჩართული პირი ახერხებს იმას, რომ პუტინს ელაპარაკოს მაშინ, როცა მისი თანამემამულეები იხოცებიან პუტინის ჯარისკაცების მხრიდან, ხო, მათი გასროლილი ტყუით. ახერხებს ამ საუბარს და თან ამაში ხელს უწყობენ ის დასავლელი პარტნიორები და პირიქით მოითხოვენ, რომ ასე გააკეთონ, ხო, ასე მოიცა. ასე არა მარტო არანგელა მერკელი, ობამაც ამას მოითხოვს და უკვე მეტი ეს დასახელება აღარც არის, ხო, საჭირო. ხო და ჩვენ რაღმ ერთი გაგვიწყრა, რომ ჩვენ თავზე არ გადმოგოქვს ეს შეგონებები და ეს რჩევები. ჩვენი მდგომარეობა უკეთესია, უარესია პირიქით, ჩვენთან ბევრი რამ უკვე განხორციელებულია და რაღაცა წერტილები არის დასმული მათი გადასახადიდან და მათი პოზიციებიდან. ამაზე ვლაპარაკობთ ამდენი ხანია და ამას ჭირდება და ეს აბსოლუტურად სწორია ეს საუბარი, რომ ისევ ნაციონალური მოძრაობის კარნახით მიდის ყველაფერი. Დღეს ხელისუფლებას ეშინია იმის, რომ აქტიური ნაბიჯების გადადგმის შემთხვევაში ნაციონალურმა მოძრაობამ არ დაარქოს, რაღაცა არ მიაკენოს, რაღაცა იარლიკი და დაუშვათ არ გამოაცხადოს, როგორც მტრის ხატი არ შექმნა სამხელისუფლებისგან. როგორ შეიძლება გეშინოდეს იმ მავნებლების და იმ როგორ დამნეშავე ძალის, მე ამ შეფასებებს არ ვაკეთებ საკუთარი ემოციიდან გამომდინარე, უამრავი დოკუმენტური მასალა დაიდო იმისა, რომ სისტემური დანაშაული მრავალი მიმართულებით იყო ქვეყანაში ხელისუფლების მართვის პერიოდში, ხო? და ამათი შეშით ვერ აკეთებდე რაღაცას. ეს რა ისა, რა ხელისუფლებაში ოფე ადამიანის ღირსების ეს არის მაჩვენებელი. ამიტომ ბატონგია, ჩვენ დევნილი დაგვეკავშირდა, თქვენთან სურს მას გასაუბრება. დიახ. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით, გამარჯობა, დღენაცალი დიდი სიყვარულით გიყურებ და ძი მოგესალმებით ნამდვილად. მადლობა, მადლობა. რეალური ლაპარაკი, აი რასაც ქვია საუბარი, არ აი ვეძნის მოვისმინე. როგორ შეიძლება სააკაშვილმა გახსოვს ნეტა რა გააკეთა? იმ საყელოს რო გეჭარდა, რისი მედი ქონდა, რომელი მიეხმარა? გლები რო გვასწევია ძელ საქართველოს გარშემო, ვინ იყო მაშინ? ვინ გვიპატრონა? ისევ რუსეთ მარ გვიპატრონა? მე ქარელის რაიონიდან ვარ, დვარიდან. დიდი მადლობა დარეკვისთვის. ძალიან ისა კარგია, რომ ესე ჩვენ საუბარში ხედავთ ვთქვათ იმედს და პერსპექტივას, მაგრამ ერთი რამ მინდა ყოველთვის, არ არის რუსეთი დასავლეთის ალტერნატივა და დასავლეთი რუსეთის ალტერნატივა. ეს ყველაფერი არის ჯამი, რომელიც ყველა ჩვენი გასაკეთებელია. ყველა მიმართულებით სამუშაო არის ჩვენ მიერ გასაწევი. იმიტომ რომ ერთი მეორის გარეშე არ არის, არ არსებობს, არ გამოდის ას. და ეს პერსპექტივა ვერ მოახლოს ევროკავშირთან გაწევრიანების, როდესაც ჩვენ ვართ ისევ და ისევ ერთმართველობის რეჟიმის პირობებში, ანუ აქედან გამომდინარე პროგრესი არ ჩანს,
მომავალში რა გვეგონდება ელემენტარულად გათვლას ვერ ვაკეთებთ. Da, ხა არ მინდა არ მიყვარს ხოლმე წარსულ დროში. Მე როდესაც ვაპარაკო ნაციონალურ მოძრაობაზე როგორც ვთქვათ, ბრალს არ ვაყენებ დღეს. Ნებისმიერ რასაზე ბრალი არის მხოლოდ დღევანდელი ხელისუფლების. Ნაციონალები რო სულაც მოგცე იქცევია, ჩვენ ამას აღნიშნავთ უბრალოდ როგორც ფაქტს ვამბობთ, მაგრამ პასუხისმგებლობის ისაც ვატრიალებთ ისევ ხელისუფლებისგან, რადგან მისი უნიათობისგან, მისი დაბალი პროფესიონალიზმიდან გამომდინარე თუ პოლიტიკური ნების არ გვინდა გამომდინარე ახერხებენ სახლის გაფუჭებას. სახლის გაფუჭებას. ამიტომ არ მოაქვს მე სახლი. შირ შემთხვევაში ნაციონალურ მოძრაობასთან გარიგების შედეგად. Da, მე რადგან ცოტა დრო დაგვაქვს, მაშინ შემაჯამებს ვიტყვი, საუბარშიც ვახსენეთ ეს ფრაზა. Რომ მე ვერ ხედავ პერსპექტივას აი ესეთ ვითარებაში რაღაცა შეიცვალოს, ამიტომ გამოსავალი არის რა, უნდა შევქმნათ ნულოვანი მდგომარეობა. Რიგ გარეშე არჩევნები უნდა ჩაატაროს, ანუ ხელისუფლებას ამაზე მაინც უნდა იყოს პასუხისგებლობა, რომ ეს პასუხისგებლობა რიგ გარეშე არჩევნების გზით გადაანაწილოს იმ ძალებზე, ვისაც ხალხი ენდობა, ვის იმედიც ხალხს აქვს და უკვე შემდეგ ერთობლივად მთელი უკვე ეროვნული პოლიტიკური სპექტრი, ნებისმიერი პრო არის შეურაცხმყოფელი. Რა სიტყვას გინდათ გააგრძელეთ შემდეგ? Პრო დასავლური, პრო რუსული, ასე შემდეგ, ასე. მხოლოდ და მხოლოდ ქართული პოლიტიკა, ერთადერთი ქართული პოლიტიკა არის ის, რომელიც ჩვენ გაგვიყვანს ღირსეული სახელმწიფოსკენ. Მადლობას გიხდით ჩვენთან მომზადებისთვის და წარმატებას გისურვებთ. მაყურებელს შევახსენებ, რომ დღევანდელი თავისუფალი ტრიბუნა ეთმობოდა გაერთიანებულ დემოკრატიულ მოძრაობას და ჩვენი სტუმრები იყვნენ გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობის მთავარი საბჭოს წევრები გია კობახიძე და ბესო დანელია. Მე ხვალამდე გემშვიდობები და მშვიდობიან საღამოს გისურვებთ ნახვამდის.